საქართველოს ბანკი და საქართველოს ფოსტა წარმოგიდგენთ საყოველთაო Secret Santa ზღაპრებს. Secret Santa. ვარ 13 წლის, ვცხოვრობ მთაში და ყველაზე მეტად ვოცნებობ კოსმოსში მოგზაურობაზე. Media ეს მოგზაურობა კოსმოსამდეც მიიღებს. Შენი Secret Santa. Sarunda იყოს თითოეული საახალწლო მოლოდინი, გახსოვდეს, რომ გულით გაცემულ პატარა საჩუქარსაც დიდი ძალა აქვს. Თუ ხარ Secret Santa, მალე არჩიე საჩუქარი და გაუგზავნე შენს ადრესად ყველაზე თბილი ახალი წელი.